მოგესალმებით, ეთერში ეს დასუ ტივის საინფორმაციო გამოშვება ახალ ამბებს ეგნატიევი გაგაცნობთ. Grigol Vashadze nacionalur mozdraobas tovebs. Amis shesakheb man Facebook gverdze datsara. Grigol Vashadze atskhadobs, rom aretakhmeba partiis khelmtkhonelobis umravlosobis mier partiis tserobtan konsultatsiebis garashe archelu taktikas. Vashadzis tkmit is aseve ver sheegveba imas, rom partiis garshemo da mishignitats gamoshnen idiotsuri figurebi. Grigol Vashadze aseve akhshpetebos gamotkhom strategiuli mokavshirebis diplomatiuri misiebis khelmtkhonelta tsinaagde gachagebuli tavdasqmobisa da sheuratskhopis kampaniis gamo. Rodis vukhti chvens megobrebs problemebi ჩამოთვლას აღარ გავაგრძელებ, რადგან კერძო საუბრებში მათზე თავად პარტიის წევრები საუბრობენ. ჩემთვის უმცირებოსობაში ან საერთოდ მარტო დარჩენა პრობლემას არ წარმოადგენს. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ მე არ შემიძლია ვიყო იქ, სადაც ვერ ხედავ შეცდომებზე სწავლის შესაძლებლობას და სურვილს. შეიძლება ვცდები, მივედოთ მომავალს. ვფიქრობ, რომ ჩვენი მომავალი ძალიან მალე განხორციელდება, განაცხადა გრიგოლ ვაშაძე. Partiidan misi tsasva bevristvis moulodneli iqo, bevristvis ara. Sheidzleba zogs ar moetsona am gadatsqvetilebis dro, zogs forma. Ar aris aduli miiqo qolastvis mosatsoni gadatsqvetileba, mitmetes politikashi. Ase gamoexmaura natsionaluri mozdraobis ert-erti lideri, Roman Gotsiridze Grigol Vashadzis partiidan tsasvas. Gotsiridze Vashadzes kveqnistvis gatsauli samsakhoristvis madlobas uxtis. Პირველი ინიციატივა, რომელიც უმრავლესობის გადაწყვეტილებით საქართველოს მეოთხე მოწვევის პარლამენტში დაინიცირდება, იქნება საქართველოს პარლამენტის რეზოლუცია საგარეო პოლიტიკის შესახებ. აღნიშნული თაობაზე პარლამენტში გამართულ ბრიფინგზე საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის თავმჯდომარემ ნიკოლოს სამხარაძემ განაცხადა. მან ოპოზიციურ პარტიებს, რომლებიც პროდასალურად მიიჩნევენ თავს, მოუწოდა, რომ პარლამენტში ამ რეზოლუციის განხილვა შეუერთდნენ. Როგორც სამხარაძე აღნიშნავს, ეს მნიშვნელოვანია იმ ზარდი ანტიამერიკული და ანტიევროპული ისტერიის ფონზე, რომელსაც ოპოზიციის ცალკეული იდეოზური ლიდერები მიმართავენ. Სუხვარამ ბოლომდე ოპოზიციების დაახლოება ვერ მოხერხდა პარტიასა და თავმჯდომარეს შორის. ასე გამოეხმაურა ნაციონალური მოძრაობის წევრი ხატია დეკანოიძე პარტიის თავმჯდომარის გრიგოლ ვაშაძის პარტიიდან წასვლას. დეკანოიძე ვაშაძეს მადლობას უხდის და აღნიშნავს, რომ ის პარტიასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე იბრძოდა. ცნობისთვის გრიგოლ ვაშაძე ნაციონალურ მოძრაობას ტოვებს. ამის შესახებ მან Facebook გვერდზე დაწერა. გრიგოლ ვაშაძე აცხადებს, რომ არ ეთანხმება პარტიის ხელმძღვანელობის უმრავლესობის მიერ პარტიის წევრებთან კონსულტაციების გარეშე არჩეულ ტაქტიკას. განათლების მეცნიერების და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარის პირველ მოადგილე შალვა პაპუაშვილი აერჩიეს. შალვა პაპუაშვილის კანდიდატურა რეგლამენტის თანახმად კომიტეტის თავმჯდომარე თია წულუკიანმა წარუდგინა და მას კომიტეტმა მხარი დაუჭირა. კომიტეტის ხდომაზე ასევე თავმჯდომარის მოადგილის პოსტზე გიორგი ამილახვარი აერჩიეს, რომლის კანდიდატურად კომიტეტის ფრაქცია ქართულმა ოცნებამ წარუდგინა. შალვა პაპუაშვილი, ისევე როგორც გიორგი ამილახვარი, მეათე მოწვევის პარლამენტში პარტიული სახით არის წარმოდგენილი. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა ჯგუფურად ყალბუფულის დამზადება გასაღების ფაქტზე სამი პერი დააკავეს. როგორც საგამოძიებო სამსახურიდან იუწყებიან, გამოძიებით დადგინდა, რომ დანაშაულში მხილებული პირები კუსტარულად დამზადებული თაბაშირის ყალიბებისა და ნედლეულის სახით ტყვიის გამოყენებით ამზადებდნენ ყალბ ერთლარიან მონეტებს, რომლებსაც შემდგომ ასაღებდნენ საქართველოს მასშტაბით განთავსებულ სწრაფი ჩარისხვის აპარატების მეშვეობით. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილემ სოლომონ პავლიაშვილმა ონლაინ შეხვედრაში თემაზე ნარჩენების მართვის სისტემა მიიღო მონაწილეობა. ამის შესახებ უწყების პრესსამსახურიდან იუწყებიან. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით შეხვედრაზე ნარჩენების მართვის სისტემის სრულყოფის გზები, ნარჩენების მართვის კოდექსის სტრატეგიისა და ნარჩენების მართვის ხუთწლიანი გეგმის აღსრულების პროცესი განიხილეს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ცნობით ონლაინ შეხვედრაზე გადამამუშავებული საწარმოების ასოციაცია წარმომადგენელმა გიორგი გელიაშვილმა იმ საწარმოებზე ისაუბრა, რომლებიც ქაღალდის, შუშის, პლასტმასის, გამოცვლილი ზეთებისა და საბურავების ნარჩენებს უკვე ამუშავებენ. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით პროგრამა აწარმოეს საქართველოში და ჩვენი გუნდის ჩართულობით დაიწყო საზღვაო თევზჭერის ფლოტის აღდგენა და განვითარება. ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა დღეს 2020 წელს მისი უწყების მიერ გაწეული საქმიანობის ანგარიშისას განაცხადა. მისივე თქმით, პანდემიის მიუხედავად საზღვაო თევზჭერის ფლოტის აღდგენის მიმართულებით წლის განმავლობაში მუშაობა აქტიურად მიმდინარეობდა.
Shinaga Sakmeta Samministros, Tbilisis Politsiis Departamentis, Gudani Nadzaladovis, Mtavari Samartolos, Tanumshovneba Taglituris Khema Gamoavlines. Rogor Shinaga Sakmeta Samministrodan Yuzqeben, Jgupura Chadoine Taglitobis, Pravdobit Sami Periya Dagavebuli. Politsiam Mikmtkitsebis Sakhit Amoiqo Mobiluri Telefonebi, Romlebitats Pravdobulebi Danashavlis Chadenis Dros Sargeblobnen. Dagavebuli Chadenni Danashavls Aghiareben. Sakmeze Damatebiti Mtkitsebulebebis Mopobis Miznit Tardeba Operativul Sagamozieba Mokmedebebi. Restoratorta asociacijis damputznebli Shota Burjanetsis ganchadebit kitqvis nishnis kvesha randomni restorani shezlebs mushaobis gagatzeleba shesvdobis mokhsnis shemdeg. Rogorc mogmindinare situatsiaze saubrisas aghneshna 250000 adamianis umushero darchenis saptqi arsebobs, ameton strafe reagireba saqiro. Misive tkmit ekonomikis saministrodan samushao jgupi sheikne da pirveli mishnalovani gadatsqoteleba restoranebis sesqis protsentis subsidireba iqo. Dgesdgvebit ki kommunikatsiis sakitxia mitani servisis khone restoranebis personalistvis საშობის გაცემა, რაზეც დადებითი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. შოთა ბურჯანაძის განცხადებით, სფეროსთვის დიდი შვებაა, რომ გადაოდებული საშემოსავლო ქონების გადასახადები ჩამოიწერება. Შესყიდვების მოხსნათან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიღებული არ არის, ვინაიდან მნიშვნელოვანია სტაბილიზაციის ინფექციის მაჩვენებლის კლებისკენ წაყვანა და მხოლოდ ამ შემთხვევაში დავიწყებთ მსჯელობას და ასევე კომუნიკაციას კერძო სექტორთან. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ განაცხადა. მისი თქმით, რეგულაციები მნიშვნელოვანია ინფექციის გავრცელების კომპონენტის ფონზე. Სახიები კახი კავსაძე კორონავირუსისგან გამოჯანმრთელდა. ამის შესახებ მისმა ძმამ იმერი კავსაძემ განაცხადა. მისივე ინფორმაციით მსახიობის ავადმყოფიდან გუშინ გაეწერა და სარეაბილიტაციო პერიოდს სახლის პირობებში გადის. ვირუსისგან გამოჯანმრთელდნენ თავად იმერი კავსაძე და მისი მეუღლე. ცნობისთვის, კახი კავსაძე კლინიკაში 28 ნოემბერს გადაიყვანეს. ის მკურნალობას თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში გადიოდა. Ინტენსიური ტესტირების ფარგლებში ბოლო 24 საათში ქვეყნის მასშტაბით ჩატარდა 20,176 კვლევა ტესტით, მათ შორის 12,522 კვლევა ანტიგენის სწრაფი ტესტით და 7,654 PCR ტესტით. ჩატარებული ტესტირების შედეგად ბოლო 24 საათში გამოვლინდა ვირუსით ინფიცირების 3,837 ახალი დადასტურებული შემთხვევა. როგორც ხედავთ, უკვე აშკარაა გაორმაგებული ტესტირების ფონზე დადასტურებული შემთხვევების რაოდენობის სტაბილური მაჩვენებელი. მეტიც, ბოლო პერიოდში უკვე სახეზეა დაწესებული შეზღუდვების ეფექტი და ინფექციის გავრცელების შემცირება. ქვეყანაში COVID-19 პანდემიის გავრცელებიდან დღემდე გამოვლენილი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა შეადგენს 194,900. ბოლო 24 საათში ვირუსისგან გამოჯანმრთელდა 3,105 პირი, ხოლო ჯამში გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა გაიზარდა 164,786-ამდე. სამწუხაროდ, ბოლო 24 საათში გვაქვს კორონავირუსით გარდაცვალების 44 ახალი შემთხვევა. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ვირუსის ჯამში 1,883 პირი ემსხვერპლა. დღეს ქვეყანაში გამოვლენილი ინფიცირების 3,827 ახალი შემთხვევიდან თბილისში გამოვლენილია 1,461 შემთხვევა, აჭარა 263, იმერეთი 646, ქვემო ქართლი 245, შიდა ქართლი 262, გურია 100, სამეგრელო და ზემო სვანეთი 404, კახეთი 254, მცხეთა-მთიანეთი 90, სამცხე-ჯავახეთი 86, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი 26. ახლა კი გადაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა ჯო ბაიდენს ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვება მიულოცა. ამის შესახებ ინფორმაციას რუსული მედია ავრცელებს. მათივე ინფორმაციით, პუტინმა ბაიდენს პოლიტიკაში წარმატება უსურვა და განაცხადა, რომ დარწმუნებულია რუსეთსა და შეერთებულ შტატებს განსხვავების მიუხედავად მრავალი პრობლემის მოგვარებაში შეუძლია ცვლილის შეტანა. ჩემი მხრივ მე მზადვარ თქვენთან ურთიერთობის და კონტაქტებისთვის, ნათქვამია პუტინის მისალოდ წერილში. შეგახსენებთ, ამერიკის შეერთებული შტატების საარჩევნო კოლეგიამ ჯო ბაიდენის გამარჯვება ოფიციალურად დაამტკიცა. Karışqlis gazilerebis gamo Avstraliis khelisuflebam akhali samkhret Welshi shtatis randomime khalakshi mosakhleobis evakuatsiis brdzaneba gatsa. BBC-s informatsiit zlierma karma da tsvimam gansakutrebuli problemebi Avstraliis dasavlet sanapirosdan mtskhorob mosakhleobas sheukmna. Khelisufleba adgilobrobs gansakutrebuli sirtkhilisgan mouzodebs. Mati tkmi zlieri tsvimebis gamo arert regionshi tsqaldidoba mosaudneli. Stikyurma ubodrebam Avstraliashi saavtomobilo gzebi da atobit sakhli daaziana.
სამხრეთში ბოლო 24 საათში კორონავირუსის 428 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და 26 ადამიანი გარდაიცვალა. ამის შესახებ ინფორმაციას ქვეყნის დაავადებათა კონტროლის და პრევენციის ეროვნული ცენტრი ავრცელებს. მათივე ინფორმაციით ქვეყანაში საერთო ჯამში კორონავირუსის 159,120 შემთხვევა დადასტურებული, გარდაცვლილთა რიცხვი კი 2,529. ამასთან სამხრეთში COVID-19-გან 127,452 პაციენტი განიკურნა, მკურნალობა კი ამჟამად 19,128 ადამიანს უტარდება. Რუსეთში ბაშკირეთის რეგიონში მოხუცთა თავშესაფარში გაჩენილ ხანძარს 11 ხანდაზმული სიცოცხლე ემსხვერპლა. ამის შესახებ ინფორმაციას რუსული მედია ავრცელებს. მათივე ინფორმაციით უბედური შემთხვევა სოფელ ივუდინოში მოხდა. შენობაში სულ 16 ადამიანი იმყოფებოდა, 5 მათგანმა ხანძრისგან თავის დაღწევა შეძლო. გავრცელებული ინფორმაციით ერთ-ერთი გადარჩენილი თავშესაფრის თანამშრომელია. ხანძრის მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. მომხდარზე მიმდინარეობს გამოძიება. Ჰოლანდიაში 5-კვირიანი საყოველთაო კარანტინი გამოცხადა. ქვეყნის პრემიერ-მინისტრის მარკ რუტეს განცხადებით, ქვეყანაში არაუცილებელი პროდუქტით მოვაჭრე მაღაზიები, მუზეუმები და სპორტდარბაზები დღეიდან 19 იანვრამდე დაიხურება. სკოლები და უნივერსიტეტები კი ორშაბათიდან დისტანციურ რეჟიმზე გადავლენ. მთავრობა მოქალაქეებს მოუწოდა სტუმრად დღის განმავლობაში 13 წელს გადაცილებული მაქსიმუმ 2 ადამიანი მიიღონ. შობის დღეებში 24-დან 26 დეკემბრამდე ეს შეზღუდვა შედარებით მსუბუქდება და ოჯახებს 3 ადამიანი სტუმრად მიღებს შესაძლებლობაც ექნებათ. Კანადა მესამე ქვეყანა გახდა მსოფლიოში გაერთიანებული სამეფოსა და ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ, სადაც ფრიზერ ბიოტექის ვაქცინით მოსახლეობის ვაქცინაცია დაიწყო. ამის შესახებ ინფორმაციას როუტერსი ავრცელებს. სააგენტო ცნობით, პირველი მოქალაქე, რომელსაც კანადაში COVID-19 საწინააღმდეგო აცრა გაუკეთეს, მოხუცებულთა სახლის თანამშრომელი ანიტა ქუიდანგენია. Მას ვაქცინაცია ტორონტოს ერთ-ერთ კლინიკაში ჩაუტარდა. ქვეყანაში პირველ ეტაპზე ჯანდაცვის მუშაკებისა და მოხუცთა თავშესაფრების ბენეფიციერებს და თანამშრომლების ვაქცინაცია იგეგმება. კანადა მიმდინარე კვირაში ვაქცინის 30,000 დოზას მიიღებს. წლის ბოლომდე კი ქვეყანაში ფრიზერ ბიოტექის ვაქცინის 259,000 დოზა იქნება ხელმისაწვდომი. სოფლიოში კორონავირუსით დაინფიცირების საერთო რაოდენობა 73 მილიონს გადააჭარბა. შესაბამის მონაცემებს World Matters-ი აქვეყნებს. პლატფორმის ინფორმაციით, სოფლიოში პანდემიის დაწყების დროიდან COVID-19-ით ინფიცირების 73,198,668 შემთხვევა დადასტურდა. გამოჯამრთელდა 51,3 მილიონი ადამიანი. 1,627,787 პაციენტი კი გარდაიცვალა. კორონავირუსით დაინფიცირებულების რაოდენობით ამერიკის შეერთებული შტატები ლიდერობს. მეორე ადგილს ინდოეთი იკავებს, მესამეს ბრაზილია, მეოთხეს რუსეთი, მეხუთეზე კი საფრანგეთია. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ კორონავირუსთან დაკავშირებით პანდემია 2020 წლის 11 მარტს გამოაცხადა. დღეისათვის ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე დროებით გემშვიდობებით, ნახვამდის.